თქვენც დააკვირდით ალბათ, რომ აი ერთხელ თუ გაჩერდი შუქნიშანზე, ანუ თუ შეგხვდა ერთი შუქნიშანი, მერე ყველა შუქნიშანი უნდა შეგხვდეს, რაც კი ქალაქშია და ნუ ქალაქში რამდენი შუქნიშანია ხვდებით ალბათ, ხო? და აი ამას როგორ უნდა ავცდე, რომ რაღაცნაირად ისე გავიარო პირველივეზე, რომ მერე შუქნიშნები არ შემხვდეს და არ დამაგვიანდეს, იმიტომ რომ მე ხო სულ მაგვიანდება და ეს შუქნიშნები ძალიან ბევრ დროს მართლობს და ამ დროს სულ კანონდარღვევა არ მიყვარს და გამორიცხულია შუქნიშანზე გავიარო და აი როგორ ხდება არ ვიცი რა. არ და დილა უთენია და ამდენი მანქანა კვირას რატო დადის არ ვიცი. მინდა რომ ყოველი მომავალი დღე იყოს წინაზე უკეთესი და გისურვებთ მშვიდობას, კეთილდღეობას, ევროპულ მომავალს და ყოველი შემდეგი დღე იყოს წინაზე უკეთესი. და გიждები ამ სიმღერაზე და სულ მხვდება ხოლმე აი დილის ეთერში რომ მოვდივარ რადიოში და გიждები ისე მომწონს და რა ვიცი, ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო სიმღერაა, რომელიც ყველაზე მეტად მოუხდა დედაქალაქს და თბილისს.